Arasamtavrobo organizatsia Sakartvelos Azerbaijanel Khalta Kavshiris proekt Aktivuri Mokhalake Demokratiis Garanti Parglebshi Marneulshi Mtskhovreb Azerbaijanel Aktivur Akhalgazrdebs Marneulis Municipalitetis Gamgebeli Merab Topchishvili shekhvda. Shekhvedris Mizani Adgilobrivi Titmartvelobis Uket Gatsnoba. Shekhvedra Kitkva Pasukhis Rezhimshi Tsarimarta. Tavari Mizani am shekhvedrebis aris isro davaakhlovot, ano kheli sheuutsqot archevuli subyektebis, magat gamgio გამგებელი და მოსახლეობა. ამჟამად ხდება ბატონი მერაბ თოფჩიშვილი ჩვენ ახალგაზრდებს. ახალგაზრდები არიან ძალიან მონდომებული და დაინტერესებული იმით, რა ხდება რაიონში და უნდათ რომ მიიღო მონაწილეობა ყველა იმ პროცესში, რომელიც მიმდინარეობს ჩვენ რაიონში და ზოგადად რეგიონში. ბატონი უშკუში გავაკეთე ამ ბოლო წლების განმავლობაში მუნიციპალიტეტში გასაული საქმიანობის შესახებ, ჩვენი კურსის შესახებ, ჩვენი განვითარების შესახებ, როგორც ინფრასტრუქტურული კუთხით, ასე კულტურული და სპორტული ცხოვრების კუთხით, სხვადასხვა მიმართულებით. იყო კითხვა-პასუხის რეჟიმში და ძალიან საინტერესო შეკითხვები და საინტერესო მსჯელობენ და მომწონს აზროვნებენ ჩვენი ახალგაზრდები და რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა მათთან ურთიერთობა, მათთან თანამშრომლობა და ჩვენ შევთანხმდით იმას, რომ უფრო ხშირად იქნება ჩვენი კომუნიკაცია, უფრო ხშირად შევხვდებით ხოლმე და ერთად ვიზრუნებთ ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარების ამა თუ იმ საკითხებზე.